მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ პრეპარატი პრესანი. ესაა პრობიოტიკი. პრესანი გამოიყენება ყველა სახის ცხოველსა და ფრინველში, ესაა სრულიად ნატურალური პროდუქტი. პრესანი არის პრებიოტიკი და მიღებულია ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებებისა და მცენარეულ კულტურების ექსტრაქციის გზით, ნინც უტოლ. გული. ის აწესრიგებს კუჭ-ნაწლავის მიკროფლორას, თრგუნავს პათოგენურ ორგანიზმებს, ააქტიურებს და აღადგენს ნაწლავის სასარგებლო ბაქტერიებს, არეგულირებს pH-ს. გამოიყენება აირებისა და ამიაკს შესამცირებლად ნაწლავებში, საჭმლის მომნელებელი სისტემის ნორმალიზაციისა და უკეთესი ფუნქციონირებისათვის. აუმჯობესებს საკვების ათვისებას და ხელს უწყობს იმუნიტეტის შენარჩუნებას. გამოყენება ყოველდღიურად, 1 მილი პრეპარატი ერევა 1 ლიტრ წყალში და ეძლევა დასალევად. დამატებითი ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით.